რა ხდება, ქალბატონო? გვარს დავშორდი. აუ, ეგი რა მითხარი, ქალბატონო, რა გავიგე, ეგი რა გევიგე, რა რა არის, დაწყევლილი ხო არა ვარ, რანაირი დღე არის დღეს, ბიჭო? მართლა დაშორდით? მართლა დავშორდი, ხო მიღალატა და დავშორდი. მე იცი რას ამბობ, ხა? ქალთან გიღალატათ? აბა ვისთან მიღალატებდა? ვერ წარმევიდგენ ეს. შენ რამდენი გოუბედია, სიმონ? ძალიან ჭვიანი იყო, აქ მქონდა უკვე და რაღაცნაირად სულ ვჩხუბობდით და მერე მიღალატა და ჭვიანი იქნებოდა ქალბატონო, ვინ წამევიდა ამ სახლში, ყველა მაგაზი სიმპათიური იყო და გაგიჟდა კაცი ბოლო-ბოლო ახლა. რა ერთ შევას მოგცემ რა, არ ღირს ქალბატონო, ახლა მაგის გამო ასე რაღაცა ვაივიში და უბედურება და ეს შავების ჩაცმა, მაგ იმაზე რა ვიცი, მაგრამ თუ გადაწყვიტავთ ახლა მაინდა-მაინც და გეიგიჟებთ თავს, შავებიც კაი მაქვს, ახლა კაბები დაიგენე, არ ვიცი. რა მე მოვა საწავა ქალბატონო. არ მოვა, არა. მოვა ქალბატონო, მოვა, ვინ შეიფარებს მაგას ანგელოზივით კანეკორსოები და ჰასკები გამოყარენ სახლიდან ხალხმა და მაგას ვინ შეიფარებს მაგ სახით ქალბატონო. აი ბოდიში ქალბატონო, რა ვიცი რა. ა ხო გითხარი ქალბატონო, მაგი ამ სახით შორს ვერ წავა თქო მე ხო ვთქვი. აჰა.